მოგესალმებით, ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. თქვენ უსმენთ რადიო კავშირ ობიექტივს FM 105.0-ზე. ასევე თქვენ შეგიძლიათ ჩვენ გვიყუროთ პირდაპირ ეთერში, ინტერნეტ მაუწყებლის მეშვეობით ობიექტივი.net და TV25-ის ტელევიზიით. დღევანდელ გადაცემას წაუძღვები მე ნიკო ბელიაშვილი და დღევანდელი თემა შეეხება ნარკომანიას და ნარკომანიასთან დაკავშირებულ გამოწვეულ პრობლემებს. მინდა მივმართოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელებს, რომ გთხოვნით შეეცადონ მიიღონ აქტიური მონაწილეობა, ჩაერთონ ჩვენს დისკუსიებში იმ თემების განხილვაში, რომელიც დაკავშირებულია ნარკომანიასთან და მის გამოწვეულ მიზეზებთან. ამისთვის თქვენ გექნებათ საშუალება, რომ დავიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონზე 2 91 91 05 ან Skype-ის მეშვეობით, რომლის მისამართია ობიექტივი. და პარალელურად ასევე თქვენ შეგიძლიათ ობიექტივის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე თქვენ გამოგზავნოთ თქვენი შეხედულებები, კითხვები, კომენტარები, რაზეც შემდგომში ჩვენ შევეცდებით, რომ გავცეთ პასუხები. სტუმრების წარდგენამდე მე მინდა პირველ რიგში მადლობა მოუხადო მედია კავშირ ობიექტივს იმის გამო, რომ ჩვენ მოგვეცა საშუალება ასეთი ტიპის გადაცემის რომ განვახორციელოთ, რომელიც საქართველოს ტელესივრცეში არ არსებობდა ასეთი მსგავსი გადაცემა, რომელიც სისტემატიურ სახეს მიიღებს და ყოველკვირეული გადაცემა შედგება, რის გამოც ჩვენ ამ გადაცემას დავარქვით პირველი ნაბიჯი და ჩვენ ამ გადაცემით გვინდა რომ შევეცადოთ საზოგადოების მაქსიმალურად ჩართულობა ამ პრობლემებთან მოგვარებასთან დაკავშირებით. მოვიწვევთ გადაცემაში ის სპეციალისტები, რომლებიც დაკავებული არიან კონკრეტულად ამ საკითხების მოგვარებაში, რომლებსაც აქვთ გამოცდილება და რომლებიც გაუწევენ მაყურებლებს და საზოგადოებას პირდაპირ ეთერის მეშვეობით, ასევე გარკვეულ კონსულტაციებს, რადგან დღესდღეობით ამ პრობლემასთან დაკავშირებით ინფორმაცია ძალიან მწირი ინფორმაცია არის და ხალხმა არ იცის თუ სად მიიღოს, როგორ მიიღოს სწორი პასუხები, როგორ იპოვოს სიმართლე და რა გზას დაადგეს. მე მინდა უბრალოდ ორი სიტყვით შევეხო თუ რასთან გვაქვს და რა დაავადებასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ესა ნარკომანია არის ქრონიკული დაავადება, რომელიც ადამიანის ცხოვრების ყველა ასპექტზე აისახება, ის სულიერ მდგომარეობაზე, ფიზიკურ მდგომარეობაზე და ასევე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე უარყოფითად აისახება და ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან ჩვენ უყურებთ, რომ მარტო მსოფლიოში კი არა, საქართველოში ძალიან სავალალო მდგომარეობაში ვართ ამ პრობლემიდან გამომდინარე, რადგან ჩვენ სხვადასხვა სტატისტიკების მეშვეობით ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს. 2-3 წლის წინანდელი სტატისტიკის მეშვეობით სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკით საქართველოში მომხმარებელთა ინტენსიური და პერიოდული მომხმარებლის რიცხვი მიახლოებით 150,000-დან 250,000-მდე მერყეობს. რაც ჩვენი ქვეყნისთვის, ისედაც 3,5 მილიონი ადამიანისთვის, მაცხოვრებელი ადამიანისთვის ეს არის, ძალიან დიდი ტრაგედია. იმის და მიუხედავად, რომ 50 წლის განმავლობაში ექიმები, მეცნიერები მსოფლიოში ცდილობენ, რომ რაღაცა პრეპარატი გამოიგონონ და შექმნან ისეთი პრეპარატი, რომელიც ბოლოს მოუღებს ამ დაავადებას და ადამიანს მისცემს შვებას დაავადებულ ადამიანებს, ეს მიღწეული ვერ იქნა და ამიტომ ყოველთვის ჩვენ ვართ იმ გამოსავლის ძიებაში, თუ რა შეიძლება გაკეთდეს, რამდენად შეიძლება ჩვენ მოვახერხოთ ამ დაავადებასთან ბრძოლა ეფექტურად და როგორ შეიძლება დავიცვათ ეს ადამიანები, რომლებიც უკვე ამ დაავადებით არიან დაავადებულნი. საქართველოში განვითარებული მოვლენების შემდეგ ჩვენ ხშირად გვესმის და ამ წლების განმავლობაში გვესმოდა, რომ ძალიან ბევრი დარღვევები იყო ამ ადამიანებთან დაკავშირებით, ამ პრობლემასთან დაკავშირებით, ვინც უკვე ამ პრობლემაშია მოხვედრილი, ძალიან ბევრი უსამართლობა და ფაქტის წინაშე დავდექით, რომ თავად კანონმდებლობაც და შექმნილი სიტუაცია არის ჩემი აზრით არასამართლიანი და არასათანადო იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, თუ როგორიც უნდა იყოს ამ ადამიანებთან მიმართებაში და ამ დაავადებასთან ბრძოლასთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, მე გადავწყვიტე დღეს, რომ ჩვენ სტუმრებს მოვიწვიე სტუმრები, რომელიც კომპეტენტურები არიან ამ საკითხში, შეუძლიათ თავიანთი კომენტარები გააკეთონ, თავისი შეხედულებები ჩამოაყალიბონ, გაგვიზიარონ თავისი აზრები და მინდა წარმოგიდგინოთ დღესდღეობით ჩვენი პირველი სტუმარი ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე, ყოფილი პარლამენტის წევრი, უფლებადამცველი და იურისტი,
დიდი მადლობა ბატონი დიმიტრი მობრძანებისთვის და ასევე ბატონი გური მენაბდიშვილი, რომელიც არის საქართველოს ექსპერტიზის ბიუროს სამმართველოს უფროსი. ნარკოლოგიური ექსპერტიზის ბიუროს სამმართველოს უფროსი. დიდი მადლობა ჩვენო სტუმრებო მობრძანებისთვის. მე იმედია რომ ეს გადაცემა იქნება საინტერესო მაყურებლისთვის და გაეცემა ბევრ კითხვებს პასუხები და პირველი კითხვით მინდა მიმართო ბატონ დიმიტრის. ბატონ დიმიტრი, როგორც თქვენ იურის, მე ძალიან ყურადღებით ვადევნებ თვალს თუ ამ პროცესებს რაც ხდება საქართველოში, თუ რამდენი ამ თემასთან დაკავშირებით რამდენი ადამიანის გულის ტკივილი არის და რამდენი არის გამოთქვას თავის წუხილს იმ უსამართლობასთან, რაც მოხდა ამ ბოლო დროს კიდევ. თვალი გადავავლე ნარკომანიასთან დაკავშირებით იმ კანონმდებლობას და ერთი საინტერესო ფაქტი აღმოვაჩინე, სადაც არის ბოლოს მიღებული 2012 წლის 6 მაისს მიღებული კანონმდებლობა ნარკომანიასთან და ნარკოტიკების შესახებ, არის ესეთი ჩანაწერი, რომ ნარკომანია არის დაავადება, რომელიც ხასიათდება პირველი და მეორე პუნქტს სიაში შეტანილი სპეციალურ კონტროლის დაქვემდებარებული ნივთიერებებზე დამოკიდებულებით. ესე იგი, ფაქტიურად ჩვენ კანონმდებლობა გვეუბნება, რომ ნარკომანია არის დაავადება, მაგრამ აქედან გამომდინარე, ამისგან მიუხედავად, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს დაავადება არის დასჯადი და პასუხისმგებლობას ითვალისწინებს ამ დაავადებულ ადამიანთა ქმედებმოხმარების მომენტი. და კიდევ ერთი პარალელურად მეორე კითხვასაც დავცემ და თუ შეიძლება შემდეგ დავიწყოთ განხილვა ამ საკითხების ბოლო დროის მოვლენებიდან ჩვენ გაფიქსირებთ და გიყურებთ თქვენ, რომ ძალიან მჭიდრო შეხება გაქვთ საჯარო აღზრდობის სისტემაში პატიმრებთან, იზიარებთ მათ წუხილს, მათ საჩივრებს და კითხვა მაქვს ესეთი, თუ რაიმე ინფორმაცია გაგაჩნიათ, რამდენი ადამიანი არის კონკრეტულად მხოლოდ მოხმარების გულისთვის, იმიტომ რომ ისინი არიან დაავადებულები და მოიხმარდნენ ნარკოტიკებს, აი ამ ბრალდებით გასამართლებული და საპატიმროში რამდენი ადამიანი იმყოფება და რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს, რომ დაავადებული ადამიანი უნდა დაკავებული იყოს და იზოლირებული. დიდი მადლობა ბატონ ნიკო მოწვევისთვის. მივესალმები ბატონ გურის, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ გადაცემას სწორედ პროფესიონალი ესწრება, რომელიც ძალიან ბევრ სპეციფიკურ საკითხებს, რომელიც საექიმო პრაქტიკიდან გამომდინარე და სპეციალურ ცოდნას დაქვემდებარებული საკითხებიდან გამომდინარე მოითხოვს გაცემას, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ამაზე ვისაუბროთ. რაც შეეხება კანონმდებლობას, რაც შეეხება საპარლამენტო ცხოვრების პროცესში, თქვათ, ნარკომანიისა და ზოგადად ნარკოპოლიტიკის საკითხებთან დაკავშირებულ თემატიკას მე შევეცდები ჩემი კომპეტენციის ფარგლებში გაგცეთ, რა თქმა უნდა, პასუხი, მაგრამ წინასწარ მინდა გითხრათ, რომ მე რა თქმა უნდა არც ექსპერტობაზე ვდებ თავს და არც აბსოლუტურ ჭეშმარიტებაზე ამ საკითხებში. უბრალოდ ეს იყო ჩემი პირადი სუბიექტური მოსაზრება, რაღაც აღტკინება, რომელიც საკმაოდ ისე კი სერიოზული მსჯელობის საგანი გახდა ერთი მიმართულებით. და ამაზე ცალკე მოგითხრობთ. მაგრამ ასევე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ბატონ ნიკო თქვენ, ვინაიდან ჩემთვის ცნობილია, რომ თქვენ ხართ ენთუზიასტი, რომელიც ყველა ღონეს ხმარობს, რათა თავის ქვეყანას რაღაც შვება მიგვაროს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ნარკომოხმარებისა და ნარკოდამოკიდებულების კუთხით, რაც ყველაზე უფრო საშიში და საშინელია, ვართ ერთ-ერთ სამარცხვინო მოწინავეთა რიგებში და ამაზე ცხადყოფს მე მინდა თქვენ კითხვას პასუხი გავცე. ის სტატისტიკაც, რაც დღევანდელ დღეს პენიტენციურ სისტემაში ხდება. 11000-ზე მეტი პატიმარი იხდის სასჯელს საერთო მოცულობიდან, როგორც კონკრეტულად ნარკოდანაშაულისთვის, ისე შერეული ბრალით წარდგენილი, ასე ვთქვათ, კონკრეტული სასჯელისთვის. სასჯელიდან გამომდინარე. და ეს არის მართლაც კატასტროფა ჩვენთვის, ჩვენი ერისთვის, მცირე რიცხოვანი ერისთვის და ამას გააჩნია თავისი სოციალური წანამძღვრები, ამას გააჩნია თავისი კონკრეტული მიზეზები, როგორც ეთნოფსიქოლოგიური ამავე დროს მე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ იგივე ჩვენს მეზობელ რესპუბლიკებში, რომელთანაც თითქოს არ განგვასხვავებს განსაკუთრებული სოციალური ყოფა, განსაკუთრებით იგივე სომხეთის რესპუბლიკასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, დიამეტრალურად განსხვავებული სურათია, დიამეტრალურად განსხვავებული.
ამიტომ მე შევეცდები ორიოდე სიტყვით ვისაუბრო ნარკოპოლიტიკაზე, რომელიც ნარკოპოლიტიკის გამსაზღვრელი საკანონმდებლო ინიციატივათა მთელი პაკეტით იყო წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში და რომელიც 2007 წლიდან ამაოდ ელოდა განხილვას. მე მინდა გითხრათ, რომ სწორედ საპრეზიდენტო არჩევნების წინ 2008 წლის 5 იანვარს მოხდა ინიცირება, რათა ამითი გადაეტანათ საზოგადოების ყურადღება, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი ინტერესით მიიღო საზოგადოებამ, ვინაიდან ეს ეხებოდა ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციას, რაც თითქოს და დაკავშირებული უნდა ყოფილიყო ნარკოდანაშაულისთვის ჯავრდებული პირების ბრალის შემსუბუქებასთან და რაც დაპირებად დარჩა ბოლომდე. სწორედ 2012 წელს გარკვეული ცვლილებები განხორციელდა 260 მუხლთან დაკავშირებით ორი მიმართულებით, ეს არის ფსიქოაქტიური ნივთიერებების პირველ და მეორე ჯგუფს დაქვემდებარებული ნარკოტიკული საშუალებების მიმართ მცირე ოდენობების განსაზღვრასთან, რაც სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ აქაც ძალიან სერიოზული ხარვეზით იქნა მიღებული ეს კანონი, ვინაიდან სასამართლოები დიდხანს ერთგვაროვან პრაქტიკას ვერ ადგენდნენ ამასთან დაკავშირებით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ნარკოტიკულ საშუალება ჰეროინს არ გააჩნდა მცირე ოდენობა, იწყებოდა პირდაპირ დიდი ოდენობით და 260 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით მსჯავრდებულთა რაოდენობა კატასტროფულად დიდია მართლაც და მათი ინტერესი იყო ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვნად დიდი. განისაზღვრა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საწყისი ოდენობა 0 მილიგრამამდე, ხოლო მას ზემოთ უკვე იქნებოდა დიდი ოდენობა 1 გრამამდე. აი სწორედ ეს საწყისი ოდენობა ვერ იქნა განმარტებული სასამართლოების მხრიდან, სანამ არ მოხდა თავიდან ჩარევა და ამას თავისი პოლიტიკური წანამძღვრები გააჩნია, იმიტომ რომ ეს ერთგვაროვანი პრაქტიკა, როგორც აღმოჩნდა, ცალკეული პირების მიმართ შერჩევითი სამართლიდან გამომდინარე ხორციელდებოდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა პოლიტიკური დატვირთვა წინასაარჩევნოდ, ხოლო შემდგომ უკვე დაიწყო თითქოს და მასობრივად და გავრცელდა, რა თქმა უნდა, ყველაზე. მე აქვე მინდა გითხრათ, რომ ნარკოპოლიტიკის გამსაზღვრელ საკანონმდებლო ინიციატივათა პაკეტში შედიოდა რამოდენიმე საკანონმდებლო აქტის პროექტი. ეს იყო საჯარო სამსახურის შესახებ კანონი, რომელშიც უნდა განსაზღვრულიყო მეთოდოლოგია თავად და საჯარო მოხელეების ნარკოტესტთან დაკავშირებული შემოწმების რაოდენობა. ეს იყო ნარკოტიკული ნივთიერებების, მათი პრეკურსორების და ანალოგიების შესახებ კანონის დანარჩი არსებული ცვლილებები, რაზეც მე მოგახსენეთ, რომელიც არასრულყოფილად შევიდა საბოლოო ჯამში და ამ კანონის დანართით გათვალისწინებულ ჩამონათვალში, რომელშიც ნარკოტიკული საშუალებების დოზირებები უნდა განსაზღვრულიყო, ამან გამოიწვია ძალიან სერიოზული პრობლემები. სისხლის სამართლის კოდექსში უნდა შესულიყო ასევე მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც არ განხორციელებულა და რაც გულისხმობდა, რომ მნიშვნელოვნად განმიჯნულიყო სანქციების ნაწილში უკანონო შეძენა, შენახვა, გადაზიდვა და გასაღება, რაც პრაქტიკულად უცვლელად დაგვრჩა და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში უნდა გადმოსულიყო ეს ავად სახსენებელი 273 მუხლი, რომელიც გახლავთ ნარკომომხმარებლის კრიმინალიზაციის გამსაზღვრელი მუხლი და რომელიცაც განსაზღვრულია სასჯელი მათთვის, ვინც ექიმის დანიშნულების გარეშე განმეორებით მოიხმარს ნარკოტიკულ საშუალებას, ვინაიდან პირველადი მოხმარება ისჯება ადმინისტრაციული წესით 500 ლარის ოდენობით, ხოლო განმეორებითობა 1 კალენდარული წლის განმავლობაში არის სისხლის სამართლებრივი წესით დასჯადი. ზუსტად დიდი ბოდიში ერთი კიდე მინდათ კითხვა დაგისვათ. რამდენად სწორია და რამდენად მართებულია თვითონ სახელმწიფოს მხრიდან, როდესაც თავად ვერ უზრუნველყოფს, იმიტომ რომ კანონმდებლობაში ასევე გვიწერია, რომ სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას ეს თავის საზოგადოება და თავის მოსახლეობა იმ გამოვლენებებისაგან, რომელიც შეუძლია ნარკოტიკებმა მიაყენოს ზიანი. რამდენად მართებულია მათი მხრიდან ესეთი მკაცრი სადამსჯელო ჩატარება, როდესაც თვითონ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს მათ, თქვათ, იმ პირობებს, რომ დაიცვას, არ იყოს ეს თავისუფლად გაყიდვაში, არ იყოს, თქვათ, ესეთი სიტუაცია, რომ კურნალობაზეც აქვს სახელმწიფოს აღებული გარკვეული ვალდებულებები იმ კანონმდებლობით, რომელიც მოცემული არის, ხო? რომ უნდა უკურნალოს ვალდებული არის და დაეხმაროს კურნალობაში, მაგრამ ვერც ამას ვერ უზრუნველყოფს და ფაქტიურად მარტივ გამოსავალს ხედავს, რომ ეს ადამიანები უკვე გამოაწყვდიოს ციხეში დასაჯოს და პასუხისმგებლობა მოიხსნას. თქვენ კითხვათ დასვით და მე ამ კითხვაზე ჯერ არ გამიცია პასუხი, ანუ თქვენ დასვით შეკითხვა, უბრალოდ ამოიკითხეთ განმარტებითი ბარათიდან კანონისა, სადაც ჩაწერილი აქვს ჩვენს კანონმდებლებს, რომ ფსიქოაქტიური ნივთიერებების პირველ და მეორე ჯგუფს დაქვემდებარებული ნივთიერებების მოხმარების შედეგად დაავადებული პირი, როგორც თქვენ დააფიქსირეთ, ითვლება რეალურად როგორც დაავადებული პირი. ამას გვეუბნება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, რომელსაც დეფინიცირებული აქვს ნარკოდამოკიდებული პირი, დეფინიცირებული ყავს როგორც დაავადებული პირი.
აი ეს დეფინიცია ჩვენ საკანონმდებლო სივრცეში ვერა და ვერ აღმოჩნდა, იმიტომ რომ ბატონო ნიკო აი მთავარი სათქმელი მინდა გითხრათ. შესანიშნავი ფისკალური ეფექტის მომტანი აღმოჩნდა ბიუჯეტისთვის, როგორც არასაბიუჯეტო შემონატანი სეგმენტი, როგორც არასაბიუჯეტო გადასახადი. მხოლოდ 2007 წლის და 2009 წლის მონაცემებით მინდა გითხრათ, რომ ყოველ წელს 2007, 2008, 2009 წელს დაახლოებით 30 მილიონი ლარი შედიოდა სახელმწიფო ბიუჯეტში, როგორც არასაგადასახადო სეგმენტი ამოღებული ჯარიმებისა და სასჯელების სახით განსაზღვრული, უბრალოდ დამატებითი სასჯელების სახით განსაზღვრული ჯარიმებისგან. ეს არის კოლოსალური ციფრები, რომელიც საკმარისი იქნებოდა იმისთვის, რომ 2010 წელს ინიციირებული ცენტრები და რაღაც სხვადასხვა სამკურნალო მექანიზმები ამ პაციენტებს და ამ დაავადებულებს და მე წამოგიღეთ 2010 წლის ჩანაწერი, ეს გახლავთ ინტერპრეს უბრალოდ სააგენტო პირველიდან მიღებული ინფორმაცია, რომელიც შენახული მქონდა და სხვათა შორის ყოველთვის მაინტერესებდა შესრულდა თუ არა საბიუჯეტო ეს პარამეტრი, რომელთაც 2010 წელს განსაზღვრული იყო 154 მილიონი ლარის ჩადება ალკოჰოლიზმით დაავადებულთა და ნარკომანთათვის სოციალურ გაუცხოების დაძლევის აი ესეთი პროგრამა იყო, სახელმწიფო პროგრამა, საბიუჯეტო პროექტი სოციალური გაუცხოების დაძლევის მუხლი, რომელიც დაფინანსებული იქნა 154, უბრალოდ ჩადებული იყო ეს პარამეტრი 154 ეს თავად სახელმწიფოს მიერ იყო ეს პროექტი. დიახ და ეხლა ჩვენ 2012 წელს ვიმყოფებით, ბუნებრივია 2011 წელს ეს მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს ესეთი პროექტი არ გახორციელებულა. ამ მუხლით განსაზღვრული საბიუჯეტო ასიგნებანი უნდა ყოფილიყო ასახული კონკრეტულ მოქმედებაში. თქვენ დამერწმუნებით და თუ არ ვწდები, ხოლო თბილისშია 3 კლინიკა და 1-ია ბათუმში, დანარჩენ მთელ საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენ არანაირი კლინიკები და არანაირი უბრალოდ სარეაბილიტაციო ცენტრზე ხო საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. იყო საუბარი რომ ბაზალეთის ტბაზე უნდა აშენებულიყო, ჩაიყარა კიდეც საფუძველი, სხვა შორის ქალბატონმა ნათელა მაჭავარიანმა ძალიან ბევრი იღვაცა თბილისის საკრებულოში, რომ გარკვეული საბიუჯეტო სახსრები თბილისის მერის ბიუჯეტიდან გამოყოფილიყო, თუმცა არანაირი საბოლოო შედეგი ამ მიმართულებით არ დამდგარა. ანუ ესე იგი ხმად მღაღადებლისა უდაბნოსა შინ არ რჩებოდა ჩვენი მოთხოვნები და ძალიან კარგია რომ აი ამ გადაცემათა ციკლით იქნებ მივიდეთ საბოლოო შედეგამდე და ახალმა პარლამენტმა, ახალმა შემადგენლობამ დეპუტატებისამ განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოს ამ პრობლემას. თუ კი ჯარიმებით შემოსულობები განსაზღვრულია, მაშინ შესაძლებელია სარეაბილიტაციო ცენტრებზეც ზრუნვა. და მე აქვე მინდოდა მე თქვა რომ 30 მილიონი ლარი ეს შეიძლება არ არის თქვა კატასტროფული კოლოსალური თანხა დიდი სახელმწიფოებისთვის, რომლებიც მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგანან რაოდენობიდან გამომდინარე და 3 მილიონიანი ქვეყნისთვის, რომელსაც ეს ძალიან სერიოზული თანხა არის იმისთვის, რომ მოაგვარო რაღაც გარკვეული პრობლემები. ჩვენი გენოფონდის მიმართ მიყენებულ ზიანზეა უკვე საუბარი. რა თქმა უნდა, ეს არის აუცილებელი და ამავე დროს საკმარისი იმისთვის, რომ დავიწყოთ მაინც პირველი ნაბიჯები გადავდგეთ. გეთანხმებით და ზუსტად ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ამ თემებთან დაკავშირებით, რაც მიღებულია კანონმდებლობა, ან არის რაღაცა გარკვეული ნარკოპოლიტიკაში დასახული მიზნები, ჩვენ და სამწუხაროდ ასრულდება და ამის მიზეზად ამდენი ადამიანი, ამდენი ახალგაზრდა და ჩვენი მოქალაქეები ხვდებიან ისეთ პრობლემაში, საიდანაც არ იციან თუ როგორ გამოვიდნენ და როგორ დააღწიონ ამ პრობლემას თავი. მაგრამ ერთი საინტერესო ფაქტს აღმოვაჩინეთ, წეგან თქვენს განმარტეთ, რომ მიღებული იყო რაღაც გადაწყვეტილებები, გარკვეული თანხები იყო გამოყოფილი, რომელიც უნდა დახმარებოდა ამ პრობლემის მოგვარებაში, მაგრამ ეს თანხები სად წავიდა, რას მოხმარდა და რა გაკეთდა, არავინ არ იცის. ასევე წინა ხელისუფლებას ნაციონალების მხრიდან იყო განცხადებული რამოდენიმე წლის უკან, ვითომ და 53%-ით შემცირდა ნარკომომხმარებელთა რაოდენობა საქართველოში და მათ მთელი ზარზეიმით შეგვატყობინეს და ხალხს რაღაც ზღაპრები მოუყვეს, რომ ფაქტიურად ნარკომანია ჩავთვალოთ დამარცხებული არის. ბატონო გური, მე თქვენ როგორც ექიმ ნარკოლოგს და ასევე სპეციალისტ, რომელიც მუშაობს ექსპერტიზის ბიუროში, მაქვს ესეთი კითხვა, რამდენად ეთანხმებით აი ამ მათ განცხადებას, რამდენად არის შემცირებული დღესდღეობით, თქვენ უფრო მეტი ინფორმაცია მიგიწვდებათ ინფორმაციასთან ხელი, თუ რა ხდება დღესდღეობით ამ თემასთან დაკავშირებით, ამ პრობლემასთან დაკავშირებით, ეს განცხადება რამდენად სწორი არის და რამდენად მართლა შემცირდა თვითონ მომხმარებელთა რაოდენობა. ან რა მოხდა, როგორ მოხდა ესეთი მკაფიო შემცირება ამ მოკლე ხანში, რამ გამოიწვია? მოგესალმებით პირველ რიგში. იცით რა არის ნიკო, მინდა უბრალოდ მცირედი შესწორება შევიტანო, ეს იყო როდესაც ჩინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო დეპარტამენტმა გააკეთა
სტატისტიკური მონაცემების საჯაროობა ამასთან დაკავშირებით. იცით რა არის, აქ საუბარი იყო ძლიერ მოქმედ ნარკოტიკული ნივთიერებების მოსპობაზე ქვეყანაში, რომელიც რეალურად ნამდვილად იქნა მიღწეული. ეს მართლა რაღაც შესამჩნევი არის და რომ ზუსტად აღარ არის ზუსტად ამაზე იყო საუბარი, ანუ აქ იყო საუბარი, რომ პრაქტიკულად ჩაუბაზარზე არ არსებობდა ჰეროინი, ბუპრენორფინი, მეთადონი და ასე შემდეგ ძლიერ მოქმედი საშუალებები. თუმცა საუბარი, როდესაც აი სტატისტიკური მონაცემები დღესაც შეგიძლიათ ეს ნახოთ ამოიღო, შეეხებოდა ზუსტად ამ პრობლემას, იმიტომ რომ ნამდვილად 50% იყო ეს შემცირებული 2011 წელთან შედარებით, რაც თუ გადავხედავთ იმ მდგომარეობას, მე და შენ მაგალითად წლების განმავლობაში მუშაობდით ამ პრობლემასთან დაკავშირებით, პრაქტიკულად ვიცოდით ყველა უბანში, თითქმის ლამის სახელები ვიცოდით იმ ხალხის, ვინც გასაღებაში მონაწილეობდა, იმიტომ რომ ატირებული, აცნობლებული მშობლები, დედები და შვილები მოდიოდნენ ჩვენთან ზუსტად ამ პრობლემის გამო ჩვენ ამას ვერ გვარედით და ეს არ იყო ჩვენი მოსაგვარებელი თემა. მაგრამ საკითხი რა არის? პარალელურად, როდესაც დათვლა მიმდინარეობს ნარკოტიკული ნივთიერების მომხმარებლებზე ან ზოგადად დამოკიდებულ ადამიანებზე მიმდინარეობს სტატისტიკური მონაცემის გაკეთება, ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს თუნდაც ის ფაქტი, რომ ქვეყანაში ათობით ათასობით ადამიანი შეიძლება ითქვას ზუსტად ეხლა ციფრს ვერ გეტყვით, მაგრამ რამოდენიმე ათასი ადამიანი ზუსტად ვიცი ქვეყანაში მონაწილეობს მეთადონის ჩანაცვლების პროგრამაში და რომელიც პირდაპირ ნიშანია იმისა, რომ ეს ხალხი არიან ნარკომანით დაავადებული ადამიანები და ძალიან ვიცი მაგრამ თვითონ წინამთავრობა არ თვლიდა ამ ადამიანებს ძალიან დიდი წინამთავრობა რომ ისინი არიან აღარ არიან ნარკომანები საკითხი ის არის რომ ძალიან ბევრი საკითხი დამოკიდებული არის ბევრი რაღაცის გადაწყვეტა დამოკიდებულია კონკრეტულ სპეციალისტებზე და ზუსტად კონსულტაციების რა მხრივ წაიყვანს და რა დონის გამოცდილი ადამიანი ღებულობს ამაში მონაწილეობას ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის პირველი შემთხვევა იყო და ამიტომ დიდი სიფრთხილით უნდა მოქცეოდა პირველ რიგში ის ხალხი ვინც კონსულტირება გაუწია ამ შესაბამისად ამ პროგრამას და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის წინააღმდეგი არა ვარ ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია ქვეყანაში უნდა იყოს ჩანაცვლების თერაპია მაგრამ აქ უნდა იყოს განსაზღვრული ზუსტად განსაზღვრული კონკრეტულად კრიტერიუმები ვინ უნდა მოხდეს ამ თერაპიაში და ვინ არ უნდა მოხდეს ჩვენ კარგად ვიცით რომ სამწუხაროდ საქართველოში ყველაფერში პირველები ვარ ჩვენ ქართველები 22 წლამდე ჩამოვიდა ასაკი იმ ადამიანებისა ვინ ჩანაცვლების თერაპიაში არიან დღეს და აზრობენ ნარკოტიკულ საშუალება მეთადონს რომელსაც ძალიან ბევრი ტრენინგზე ვარ ნამყოფი საქართველოში არსებობს ექიმების მიერ მოწყობილ ანუ ჩანაცვლების თერაპიაში ვინც მუშაობს იმათი მიერ ასე ვთქვათ გაკეთებულ ტრენინგებზე სადაც ვერსად ვერ ამოვიკითხე ერთი სიტყვაც კი არ ვთქვა თუ რაოდენ მავნებელია ეს ორგანიზმისათვის და იქნებ პირველ რიგში ჯერ მის ოჯახის წევრებს მის შვილებს მის თვითონ პაციენტს ჯერ იქნებ ის გავაცნოთ რა ხდება ამ ნივთიერების მოხმარების შემდეგ რა შედეგი შეიძლება მოყვეს მის ორგანიზმს მის ჯანმრთელობას და ამის შემდეგ ვისაუბროთ მეორე საკითხი კიდევ მნიშვნელოვანი თემა არის მიუხედავად იმისა რომ ნარკოტიკული ძლიერი მოქმედი ნარკოტიკული საშუალებები ქვეყანაში პრაქტიკულად აღარ მოიძიება სამწუხაროდ სავალალოდ სამწუხარო არ არის მხოლოდ ეს ძალიან შედეგებზე არის უკვე აღბეჭდილი ფსიქოტროპული საშუალებები ზუსტად იმ ნუსხაში მოქცეულები რომელიც მესამე და მეოთხეში პრეკურსორები და ფსიქოტროპული მესამე ნუსხაში ჩვენი 2012 წლის შესაბამისი კანონით მიღებული იქნა ზუსტად ამ პრეპარატებზე დამოკიდებულება თუმცა აქაც ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ამ პრეპარატების პირველ რიგში რაც სწორად არის განმარტებული და მე მინდა დავეთანხმო ბატონ დიმიტრის რა თქმა უნდა ეს არის თემა, როდესაც ადამიანი არის დაავადებული და პირველ რიგში ჩვენ უნდა გქონდეს ზოგადად სახელმწიფოებრივი მიდგომა უნდა იყოს ხელმიუწვდომელობა ნივთიერებისადმი, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან წამალდამოკიდებული ადამიანები, რომლებიც ძალიან ადვილად გადაერთვებიან სხვა ნივთიერებების დამოკიდებულებაზე, მათ შორის ალკოჰოლის დამოკიდებულებაზეც კი, მაგრამ განსაკუთრებით, როდესაც ალტერნატივა მოიძებნა საქართველოში და მინდა ხაზი გაუსვა ერთ თემას, რომ გარკვეულმა ფარმაცევტულმა კომპანიებმა და ფირმებმა სპეციალურად ჩამოიტანეს ისეთი პრეპარატები, რომლებიც არ არის სამედიცინო მოხმარებისთვის საქართველოში გათვლილი. და მე დაწმუნებით შემიძლია გამოაცხადო, რომ გარკვეულწილად სახელმწიფოც აფარებდა ამას ხელს და უწევდა რაღაც გარკვეულ თანამშრომლობას, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი სატელევიზიო გადაცემები მიეძღვნა ამას, ძალიან ბევრი განცხადებები იყო ამასთან დაკავშირებით, მაგრამ არავითარ ღონეს გარკვეული კარგა ხნის განმავლობაში არ იღებდა სახელმწიფო ამასთან დაკავშირებით, რომ აეგრძალა თავისუფალ გაყიდვაში, ურეცეპტოდ გაყიდვაში ეს მედიკამენტები და ისეთი მედიკამენტები, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობას ძალიან დიდ ზიანს აყენებდა. ნიკო, აქ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა მნიშვნელობის საკითხს, რომ დავამთავრო რისთვისაც რაზეც მოვაყოლე ეს. ესე იგი სტატისტიკურად
არ მინდა ეხლა არა მხოლოდ ის რომ ტელევიზიით აცხადებდნენ ამას ნივთიერებას ზოგჯერ რამოდენიმე გადაცემა მიეძნა ჟურნალისტების ცოტა ის მინდა ისე ვთქვა რომ მე არა ვარ ჩახედული მედიის მართვაში და არც ეგ ჩემი კომპეტენცია არ არის მაგრამ როდესაც თავიდან ბოლომდე უჩვენებ სად იყიდება როგორ იყიდება რა გაბურებას იწვევს ეს არის მასიური რეკლამა რომელიც ძალიან კარგად მუშაობს წარმალდამოკიდებულ და შესაბამისად ნივთიერებაზე ადვილად დასამოკიდებელ ადამიანებზე ჩვენ სახელებითაც არ შემოვიფარგლებთ დღეს კონკრეტულად არ ვიტყვით ამ ნივთიერებების საკითხს მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ სრული პასუხისმგებლობით რომ იმდენად დაბალი არის სამედიცინო მიზნით მოხმარება ამ პრეპარატების სტატისტიკურად შეიძლება გავაკეთოთ ეს რომელი ექიმი არ არის ბევრი ექიმი საქართველოში მით უმეტეს ნევროლოგი და ფსიქიატრი და ფსიქოლოგი რომელიც ამას ნიშნავს ამ პრეპარატებს შესაბამისად ვნახავთ რომ ძალიან მინიმალური ადამიანებისა მოიხმარს ამ პრეპარატებს თუმცა მე არა მაგ არანაირი საწინააღმდეგო მნიშვნელოვანი პრეპარატები თუ კი ეს საჭირო არის იყოს რა თქმა უნდა მაგრამ აქ იყოს ერთი მნიშვნელოვანი რომელიც ჩვენ გვიწერია ჩადებული გვაქვს ამ კანონში მხოლოდ უნდა გაიცემოდეს ექიმის დანიშნულებით და რეცეპტი. ხო და ეხლა იცით რა არის სადღაც იმალება იკარგება სამართალი კანონმდებლობიდან აფთიაქამდე დაიკარგა უკვე და რაც თავია დაზარალებული დარჩა მომხმარებელი ადამიანი. რატო იკარგება? რატო არ სრულდება ეს კანონი? როგორ გონდა? ეს არ არის ეხლა ჩემი კომპეტენცია რატო არ სრულდება? არა, თქვენი რასთანაა დაკავშირებული? ვერ გეტყვით ეხლა ამასაც ვერც ამ ვარაუდით ვერ შემოვიფარგლები, ალბათ ეს უფრო მეტად კომპეტენცია შესაბამისი. ესე იგი მე არა მე უბრალოდ მინდა დაუკავშირო იმას რომ თავად ალბათ ნარკოპოლიტიკას ის ვიც წარმართავს იმ ნარკოპოლიტიკის იმ ხაზის გატარება ვისაც ევალება თავად თვითონ სახელმწიფო ნაკლებად იღებს აქტიურ პოზიციას ნაკლებად უკავია ამაზე და ნაკლებად რაღაცა ერევა რომ კანონით მიღებული რაღაც თავისი ის ნორმები შესრულდეს და დააკისროს ვალდებულება იმ ადამიანებს თუ იმ ობიექტებს რომლებიც ამას არღვევენ ხო სხვა შემთხვევაში რო შევხედოთ ადამიანს დაავადებულს მოხმარების გულისთვის იჭერენ და სჯიან და უშვებენ ციხეში და ხოლო იმ ადამიანებს რომელიც საკრძალული აქვთ ამის გაყიდვა არაფერს არ აკეთებენ ამის გულისთვის. გეთახვევით. არასწორი პოზიციაა. აბსოლუტურად გეთახვევით თემასთან დაკავშირებით, როდესაც მე მიმაჩნია რომ ზუსტად ის ადამიანები არიან სისხლის სამართლის დამნაშავეები, ვინც არასრულებენ შესაბამისად კანონს, ანუ მათზე დავალებულ დაკისრებულ უფლებებს, რომ აუცილებლად უნდა გაიცეს ეს პრეპარატი რეცეპტით. და მეორე კიდე მნიშვნელოვანი საკითხი მინდა გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ვიცხოვროთ ევროპაში და ვიყოთ ევროპელები, მაინც ქართველი ევროპელები ვართ, ყველას მოეძებნება ახლობლები, შინაურებით და ადვილად მიღწევადი ხდება, თუნდაც ნიკო მინდა გითხრა რეცეპტის მხრივათაც ეს პრეპარატების დანიშნა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რეცეპტის მხრივათაც ადვილად მიღწევადი ხდება დანიშნა. ჩვენს ბიუროში კონკრეტულად რამოდენიმე შემთხვევა ქონა. კვირა არ გავა, რომ რამოდენიმე შემთხვევა არ ქონდეს რაღაც ნივთიერების აღმოჩენისათვის პიროვნებას მოაქვს ნახევარსაათში მოაქვს ფორმასი, რომელიც 5 წუთის წინ დაუწერა ექიმმა, მაგრამ მიუთითა რომ აი გუშინ წინ მას დაუნიშნა ეს პრეპარატი. სამწუხაროა რომ ასეთ რეალობაში კიდევ რჩებით, მიუხედავად ამისა, რომ რა თქმა უნდა ამაზე თვალს არ ხუჭავთ შესაბამისად მიმდინარე შესაბამისი პროცესები. მე ვფიქრობ, რომ აი კანონი უნდა გამკაცრდეს ასეთ ფაქტებზე, უნდა დაისაჯოს გარკვეული ადამიანები თუ გარკვეული ის ობიექტები სამაგალითოდ ამ თემასთან დაკავშირებით უნდა გამკაცრდეს კანონი, ხოლო რაც შეეხება მოხმარებასთან დაკავშირებით და მომხმარებელთან დაკავშირებით, გარკვეულწილად უნდა შემსუბუქდეს ის მომენტები, რომ ის დაავადებული ადამიანია და მას სხვანაირი მიდგომა შექმნა. ნიკო, მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, ის პრეპარატები, რომელზეც ამჟამად ჩვენ ვსაუბრობთ, არ არის ისეთი დონის დამოკიდებულების მქონე პრეპარატები, უმაგისოთო ადამიანი დაიღუპო. შენ კარგად იცი და მოეხსენება საზოგადოების ფართო სპექტრს, რომ ამ პრეპარატების მოხმარების შეწყვეტა მაქსიმუმ 3 დღიან და 4 დღიან დისკომფორტს იწვევს და საერთოდ დაავიწყდება ამ პიროვნებას პრეპარატის მოიხმარდა თუ არ მოიხმარდა. თუ კი მას არ ექნება ხელმისაწვდომობა. ანუ პირველი რაზეც უნდა იყოს ასე ვთქვათ რეაგირება, უნდა შეუწყვიტოთ ამ ხალხს ხელმისაწვდომობად ყველანი დაუბრუნება ჩვეულ რიტმს, ცხოვრებისეულ ჩვეულ რიტმს. სამწუხაროა, როდესაც დღეს ახალგაზრდა ხალხი რაღაცით უკაცრავად და ისეთი საშუალებებით, რომელიც ალბათ სახელები არ მინდა ვისაუბრო, ნეიროლეპტიკებით და რაღაცა ჯგუფებით გაბრუებულები დადიან. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი კიდე რა ჩანაცვლებით თერაპიასთან მინდა დავამთავრო ჩემი აზრი ამასთან დაკავშირებით. ბუნებრივია ქვეყანაში უნდა არსებობდეს და უნდა იყოს კრიტერიუმები, ვინ უნდა მოხდეს ამ პროგრამაში და ვინ არ უნდა მოხდეს და მეორე და მესამე მნიშვნელოვანი საკითხი პერმანენტული გამოკვლევა, რომელსაც ისინი უტარებენ და უკეთდება პაციენტს პერმანენტული გამოკვლევა, სხვადასხვა ნივთიერებებს ამატებს თუ არ ამატებს ის, მაგრამ სამწუხარო არის, გეუბნებით ზუსტად არის სამწუხარო და ჩემთვის ცნობილი და შენს და მეთანხმები რომ შენთვისაც ცნობილი არის ეს თვითონ ექიმები პრაქტიკულად ზოგიერთი არაკეთის ინდიციანის მქონე ექიმი თვითონ აფრთხილებს რა ნივთიერებები
ტესტირება უნდა დაამატოს მას გაბრუების თვალსაზრისით, რომ ის ტესტირებაში არ აღმოჩნდეს შემდეგ. და წარმოიდგინეთ, ესეთი ადამიანები ძალიან გაურკვევლობაში ხვდებით ამ ადამიანებს შემდეგ აუცილებლად ესაჭიროებათ ისეთი ცხოვრებისეული ელემენტარული საწყისები, როგორც მართვის მოწმობა და სამსახური და ასე შემდეგ. მე არა ვარ წინააღმდეგი ჩანაცვლებით თერაპიას მქონე ადამიანს უფლება უნდა ჰქონდეს, რომ ავტომობილი მართოს. თუ კი დოზა არის სწორად შერჩეული. უცხოეთში ამ წეკრანებზე დაასუსტებს სატვირთო ავტომობილებზე და მეტად საპასუხისმგებლო ადგილებზე მუშაობენ ეს ხალხი. მაგრამ კიდევ ერთხელ ხალხს ვუსვამ, დოზა თუ კი არის სწორად შერჩეული და ეს მასში გაბრუებას არ იწვევს. ეს მასში იწვევს ზუსტად სამკურნალო ეფექტს, რომელიც მას ესაჭიროება აბსტინენციის შესაჩერებლად. აი ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტი. მაგრამ გური მე მინდა გავიხსენო, მართალი ბრძანდებით, მე მინდა გავიხსენო ის ფაქტი, როდესაც ეს ჩანაცვლებით თერაპია შემოდიოდა საქართველოში, მაშინ მე რამოდენიმე გადაცემაში მივიღე მონაწილეობა და პირველი პროტესტის ნიშნად გამოთქვი ის მომენტი, რომ რაც შეეხება უნდა მოხდეს ამ პროგრამაში არ უნდა მოხდეს ახალგაზრდა ბავშვების 17, 18, 19 წლის ბავშვების დაშვება. იმიტომ რომ პირიქით აზიანებ ამით ამ ახალგაზრდების ფსიქოლოგიას შენ ამ ადამიანს უკვე ხდი უკვე დამოკიდებულს და მეორე მომენტი გავაპროტესტე ის შემდგომ გადაცემებში, როდესაც მე პაციენტებთან ერთად მუშაობის პერიოდში ჩვენ ბევრჯერ ქონია ეს შემთხვევები, რომ პაციენტები სჭიოდნენ იმ მომენტს, რომ მინდა დოზა დავაკლო, მინდა გამოვიდე პროგრამიდან, მაგრამ ამის საშუალებას არ გვაძლევენ პირიქით დოზას გვიწევენ ზევით. აი რა მიზანს ემსახურება ეს უკვე კიდე სხვა საკითხი არის და გამოსაძიებელია, რატომ ხდება ესე, რომ როდესაც პროგრამაში და თვითონ ამ პროგრამის მთავარი არსი უნდა მდგომარეობდეს იმაში, რომ ეს ადამიანი გადაიყვანო, ჩაუნაცვლო მეტადონის პროგრამად, მეტადონით გარკვეული პერიოდი, შეუმცირო დოზები და შემდეგ უნდა მოხდეს მის ფსიქორეაბილიტაცია. კი, თუმცა არ მინდა დაგვაუწყდეს ისეთი ადამიანებიც, რომლებიც დამეთანხმებიან შესაბამისად დარწმუნებული რომ გვიყურებს კიდე პროფესიონალებიც, არ მინდა დაგვაუწყდეს ისეთი ადამიანები, რომლებზეც ნარკოტიკული ნივთიერების ხანმოკლე თუ ხანგრძლივმა მოქმედებამ გამოიწვია ესეთი ფსიქონევროლოგიური ცვლილებები, რომლებიც განმავლობაში სულ უნდა მიიღონ მაგ კატეგორიაზე ლაპარაკი. მე მას ლაპარაკი არ მაგრამ რაც შეეხება ამ ადამიანებს, აბსოლუტურად სწორი შენიშვნაა და გეთანხმები, ჩვენ ერთად ვართ მომწე ამას და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ამ სფეროში მუშაობს, ექიმის სუბიექტური შეხედულებით ხდება დოზის შერჩევა, აქ არ არის გათვალისწინება არავითარი სხვა მნიშვნელობით, მეორე დღეს შეუძლია პაციენტმა მოითხოვოს, რომ იცით რა, ვერ ვიყავი კარგად და თამამად შეუძლიათ რამოდენიმე მილიგრამებით აიღონ დოზა უფრო მაღალი, დოზის სტარტი უფრო მაღლა, მაგრამ რაც შეეხება 6 თვის ან 4 თვის ან 3 თვის მოახლოებას, შესაძლებელია მართლა 3-4 თვე მნიშვნელოვანი საკითხი იყოს მათთვის, რომ ეს პრობლემა გადაჭრან, თუმცა თუნდაც ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ საქართველოში მკურნალობა დაახლოებით მინიმალური თანხა 2000 ლარიდან იწყება და მანდა მაინც ხელმისაწვდომობა და ეფექტურობაც კარგად იცით, რომ 10-15% ქონდა, იმიტომ რომ არ არის ესეთი თემა, ჩვენთან არ არის რეაბილიტაციო ცენტრი, რასაც აქ მნიშვნელოვანი საკითხი უჭირავს. და მეორე საკითხი, რომ დოზის დაწევა, რა თქმა უნდა, მოქმედებს კატეგორიულად ცოტა საწინააღმდეგოდ. თუმცა იმედი მაქვს, რომ რა თქმა უნდა ამასაც შესაბამისად ექნება შესაბამისი გამოხმაურებაც. იმიტომ რომ როდესაც თხოვენ ადამიანს, როდესაც თხოვენ დამწირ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 დamcirdamcirdam გისმენთ? კი, გვესმის. მოგესალმებით ბატონო ნიკო, მივესალმებით თქვენს სტუმრებს. და საინტერესო საუბარი არის უბრალოდ ძალიან დიდი პატივისცემა მინდა ბატონ დიმიტრისადმი გამოვხატო, არ ქონდა ადრე საშუალება ბასა პირადად ესე თქვა ჩართვა მქონოდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი იმ საქმიანისთვის, რა საქმიანობასაც ეწევით და იმ ცხოვრებისთვის აცხოვრებას წესით თქვენ გაგაჩნიათ. დიდი პატივისცემას იმსახურებთ, მე საზღვარგარეთიდან გირეკავთ 30 წელიწადით საზღვარგარეთ ცხოვრობდა და ძალიან სასიხარულო როცა საქართველოში ისე ვარიან ესეთი ქართველები როგორც თქვენ ახართ, თქვენი ოჯახი და თქვენი შეგნებით და თქვენი ცნობიერებით. დიდი მადლობა. ეხლა რაც შეეხება აი ამ თქვენ თემას, რაზეც საუბრობთ. ცოტა არ იყოს მე მინდა ცოტათი იმითი გულდაწყობი თქვა რომ მაინც ცოტათი ესე ვთქვა მობიერად ეყრობა მე მგონი ქართული საზოგადოება ამ საკითხს. თუ ჩვენ ძალიან კაცერად და ძალიან სწორად შეაფასა ბატონო დიმიტრი პარლამენტის ტრიბუნიდან აი ეს რაც იყო ერთ ხესტიანების ქორწინება ჰომოსექსუალიზმზე ძალიან კაი განსაზღვრება გააკეთა და მე თლიანად ვიზიარებ მიუხედავად იმისა ავსტრალიაში ცხოვრობდი ნახევარი ჩემი ცხოვრება აქ საზღვარგარეთ და ეხლაც კანადაში ვიმყოფები მიუხედავად ამისა მე მინდა ვთქვა რომ თქვენ მაინც თქვენი ტონი უფრო უნდა იყოს მკაცრი არა მარტო ნარკოტიკების მოხმარებისადმი, არამედ ალკოჰოლის მოხმარების. ჩვენ თუ ეს არ გადავაფასებთ ქართველებმა, დამიჯერეთ ყველაზე დიდი მტერი ჩვენ ვიქნებით ქართველი ერისადმი.
აი გადახედეთ რა მდგომარეობაშია დემოგრაფია ქართული და ტრაგედია, როდესაც ბატონო დიმიტრი ახსენებთ 11000 ადამიანი პიროვნება აი ამისთვის იხდის. ეხლა ამასაც ნუ დავაბრალეთ სააკაშვილს და ნაცმოძრაობა ძალიან მთხოვნ. ეს არის ქართული ფენომენი. კითხვა უნდა დავსვათ, რატოა ქართულს მიდრეკლება ქურდული სამყაროსადმი და ნარკოტიკისადმი. მე ვარ 65 წელში დაბადებული და მან 25 წელი მან დავყავი ცხოვრების და ჩემი მეგობრები ძალიან ბევრი ამით იყო გატაცებული. აი კითხვა უნდა დავსვათ, ეს არის ტრაგედია. რას აკეთებს ამაში ეკლესია? რომელსაც აქვს ძალიან ძლიერი ზეგავლენა და მღვდლებს რატომ არის რომ ჩვენ ესე მძაფრად არ ვაყენებთ ამ საკითხს და არასოდეს არ ყოფილა საზოგადოების განხილვის საკითხად ეს დავკა. ერთია რომ უმკურნალოთ და ამატყობები, მაგრამ სანამდე მიდის ამ გზამდე, რას აკეთებენ ქართველი მოღვაწეები, ქართველი მუშაკები, საზოგადოებრივი სახეები, ისინიც ხომ არ არიან ამ გართობილი და ალკოჰოლი, რატომღანაც ისტორიულად ჩვენ გატოვეთ. გასაგებია თქვენი პოზიცია. ეს არის რბილი საკითხი და ჩვენ არ უნდა მივაყენოთ. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია. დიდი მადლობა რომ დავკავშირდით. მართლა მნიშვნელოვანი და მართლა ესეთი საკითხი წამოჭრა, ჩვენ უყურებთ რომ განცხადებები, მარტო განცხადებები აქ არ არის საჭირო, თქვათ, გარკვეული პიროვნებების მიერ გაკეთებული განცხადებები, თუნდაც ახლა ჩვენ სამი კაცი ვზივართ, ეს შეიძლება დიდ შედეგს ვერ მოგვიტანს, სანამ საზოგადოებრივი შეხედულებები აქ ამ თემასთან დაკავშირებით, ამ პრობლემასთან დაკავშირებით და საზოგადოების და სახელმწიფოს რაღაც შეხედულება არ დაემთხვევა ერთმანეთს და უფრო აქტიურად არ იქნება ჩაბმული საზოგადოება თავად ამ პროცესებში. ჩვენ აი ერთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, როდესაც მაგალითად არის ადამიანები, რომელიმე სახლში ცხოვრობს მომხმარებელი ადამიანი, ხო? მისი მეზობლები თავის შვილებს უკვე უშლიან, რომ ის არის ცუდი, უკვე უნერგავენ, რომ ის არის ცუდი, ის არის კიდე რაღაც არის? გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით და გულიდაც და ყველა საქართველოში მაცხოვრებლად, რომ ეს სახალხო დამცველად ასე ვთქვათ, რომ არ მიიღეს ხედველობაში თქვენაირი პროფესიონალიზმი ადამიანს. ეხლა რაც შეეხება თქვენ დღევანდელ თემას, მე მაყურებელს ვერ დავეთანხმები, რომ ნაციონალური მოძრაობა აქ არაფერ შუაში არ არის. იმიტომ რომ ძირითადი ნარკოტიკები შემოდიოდა მერაბიშვილის უსტობაში, როცა შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო. მე ის დაარიგებდა ასე ვთქვათ დამსახურებებს. მე იქნება იმაზე, რაც შეეხება თქვენ რო იცახით, რომ გამოცხადდა რომ 2011 წლებში 53000 შემცირდა ეს ნაციონალური მოძრაობის გამონათქვამია და მე აბსოლუტურად ვეთანხმები, რატომ იცით, იმიტომ რომ ის ხალხი, რომელიც შემცირებას იძახია, ზოგი ციხეში იყო და გადახედეთ სტატისტიკას, ახალგაზრდები რომ მიდიოდნენ, რომ გადიოდნენ ეგეთი ავადმყოფი ადამიანები, რომ გადიოდნენ, სად გადიოდნენ? ძირითადად ჰოლანდიაში, სადაც თავისუფალია ეს ნარკოტიკები. აი ამ თვალსაზრისით იყო შემცირებული და არა თუ ისა გამკურნებული ადამიანები. დიდი მადლობა. გაიხარეთ, დიდი მადლობა ზარისთვის. ბატონო დიმიტრი, თქვენ როგორ გონიათ, რამდენად არის დღესდღეობით საზოგადოება მზად იმისთვის, რომ გარკვეული ცვლილებები შეიტანოს და რამდენად არის იმისთვის, რომ გარკვეულად უფრო აქტიური პოზიცია დაიკავოს? მართალი შენიშვნა იყო ეს და მტკივნეული არის, რადგან მე ვაფიქსირებ და ვიცი, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ჩემიდან გამოცდილებაზე, ჩემი ფაქტიდან გამოცდილი მაქვს მე ეს მომენტი, როდესაც მე დავიწყე, ჩამოვედი საქართველოში დავბრუნდი და მივდიოდი გარკვეულ საზოგადოების მოღვაწეებთან, გარკვეულ ბიზნეს სექტორთან და ვთხოვდი, რომ დამხმარებოდნენ იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რომ შემექმნა, თქვა, სარეაბილიტაციო ცენტრი, ხელი გაემართათ. უყვებოდი ჩემი ისტორიას, რომ მე თავად ვიყავი ამ პრობლემაში, ვიცი, მაქვს გამოცდილება, თუ რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა დაენერგოს ეს სარეაბილიტაციო ცენტრი, როგორ უნდა ამუშავდეს, მაგრამ საზოგადოების ინდიფერენტულობა და ესეთი ცოტა გულგრილი დამოკიდებულება მე მაოცებდა, როდესაც ნაკლებად იყვნენ ჩართულები ამაში. ყველა დაიკრავდა ტაშს, მაგრამ არავინ არაფერს არ აკეთებდა, ნაკლებად აკეთებდნენ მონაწილეობას. აი როგორ ფიქრობთ, რა უნდა მოხდეს ისეთი, როდესაც უკვე ჩვენ ამდენი ახალგაზრდა დავკარგეთ, ამდენი ჩვენი თანამოქალაქე, ესეთი პრობლემის წინაშე ვდგებართ, ფაქტიურად ელის დეგრადაცია მიდის ამ ნარკოტიკების გამო და საზოგადოება კიდევ ისევ ესეთ პოზიციაშია. ვარ მოусმინოთ კიდევ ერთი კიდე მაყურებელს მსმენელი ყავს გისმენთ? საამშვიდობის ბატონო. საღამოშვიდობის მოგესალმებით. აი ბატონ დიმიტრის სამინდა და შეიძლება
კი ბატონო გისმენთ. ბატონო კიდე საღამოშიდოს მოგესალმებით. მე მინდოდა მე თქვა ბატონო დინდისთან ჯერ უპირველესად დამწყდა გული რომ ვინც უნდა სერიოზულად ალბათ უნდა მიეხედა ამ ადამიანს უნდა მიეხედა გული წყდება რა თქმა უნდა და ერთი ახლა თქვენ განიხილავდით 160 მუხლის მეორე ნაწილს გასაგები ახლა მკურნალობა ისე ვერ ჩატარდებოდა ამ ხელში როცა ჩემ პატიმერ ჩემ შვილს მაგალითად კბილს უღებდნენ კბილი ამოუღეს უნარკოსოდ ეს ლავიწის ზულების დამტვრება და ეს ყველაფერი გადაიტანა აი თუ შეიძლება ეს გადახვევა არის ამ თქვენი თემის მაგრამ მაინც ამას ეხება არის შეღავათი იქნება რამე შეღავათი თუ აი რა შეიძლება რასთან დაკავშირებით ჩემი შვილი მაგალითად 2000 საჯელთან დაკავშირებით არჩევნებზე იქიდანაც იყო დამოკიდებული რომ არჩევნებზე პატარ კაცშვილთან იყო და სულ რაღაც რამდენიმე ხანშიც დააკავეს კიდევაც და იხლის მისცეს 11 წელი როცა მან ძალდატანებით და ვინც დაიჭირეს ისინი გაქცეულებიან თვითონ ნარკო ბარონები აღმოჩნდნენ და ესე შემორჩა ჩემი შვილი რაღაცა ძალოვან ეს მინდოდა თუ შეიძლება გასაგებია ნუ ნახოთ შევხედოთ შევეცდები რომ გავცეს პასუხი ბატონი დიმიტრი გავცე პასუხი სამივე მსმენელს პირველ რიგში მე მინდა გითხრათ რომ პირველ ორ მსმენელს სრულიად ვეთანხმები მათი პოზიციების გამოხატვის კუთხით მესამე მსმენელს შეკითხვა ჰქონდა და ამაზე პასუხს გავცემ დიახ მართლაც ეს ეთნოფსიქოლოგიური თავისებურებანი ეტყობა არის თავი და მიზეზიც რაღაცის რასაც ჩვენ ვერ ჩავწვდით ბოლომდე და ვერ მოუძებნეთ სწორი პრევენცია მე მინდა გავიხსენო ეს სწორედ ის ინიციატივა რომელიც 2010 წლის მარტის თვეში გავაჟღერე მე და რაც გულისხმობდა არა იმას თითქოს ის არ არსებობდა ინსტიტუციურად რა თქმა უნდა ბატონი გურის უწყებაში ეს ქრომატოგრაფიული ექსპერტიზა და ეს იმუნოფერმენტული ექსპერტიზა რაც თმის ღერით საშუალებით კვლევას გულისხმობს ის არსებობდა და არსებობს უმაღლესი დონის ლაბორატორია გვაქვს ჩვენ სხვათა შორის აქ სხვა პოლიტიკურ ნებაზე იყო საუბარი აქ იყო საუბარი იმაზე რომ საჯარო სამსახურის შესახებ კანონში შესულიყო ისეთი ცვლილებები რომლითაც უტყუარად დადგინდებოდა საჯარო მოხალეთა ნარკომოხმარების ფაქტებზე. რატომ იცით? იმ ქვეყანაში, სადაც თავადები ავაზაკებს ნაკლები მოეკითხებათ და ჩვენ შეუძლებელია ახალგაზრდა და მომავალ თაობის მიმართ ვიყოთ, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ გული შევტკიოდეს მათ მომავალზე და მეორეს მხრივ გულგრილად უცქერდეთ იმას, როგორ დადიან საჯარო მოხელენი შავი ჯიპებით. ბოდისვიხტი ამ ბულგარულ გამოთქმაზე და კაიფში და რომ ეს არის დადებითი და კარგი ტონი მთელი ჩემი ბავშვობის განმავლობაში ვხედავდი მე და მათ შორის მთავრობაში და ადგილობრივ თვითმმართველობებში და ყველგან როგორ კაი ტონად ითვლებოდა ისეთი ადამიანი რომელიც ესე ვთქვათ აი მსგავს ვითარებაში ახორციელებდა თავის საჯარო უფლებამოსილებებს ეს ეთყობა რაღაცა მართლაც სტიგმატიზაცია მოხდა ამ კუთხით საზოგადოება ერთის მხრივ შეეგუა ამ ვითარებას თითქოს ეს ნორმად ჩაითვალა ჩვენ ცხოვრებაში და მეორეს მხრივ ჩვენ ვეღარ გამოვედით ამ ვითარებიდან მანამ სანამ მართლაც ერი არ დადგა მთელი კატასტროფის წინაშე ჩვენ საჯარო მოხელეებს სანამ არ მოვექცევით ისე როგორც უნდა ექცეოდეს ცივილიზირებულ სახელმწიფოში მსგავს თანამდებობაზე მყოფ ადამიანს საზოგადოება მანამდე მუდმივად გვექნება ეს პრობლემა სანამ სამოქალაქო უფლებებში არ შეიზღუდებიან ეს ადამიანები რეალურად სანამ არ გამოვლინდებიან მე ისიც მახსოვს რომ პირდაპირ ეთერებშიც კი ბედავდნენ უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირები და ის ჩანდა პირდაპირ ღია ეთერში ჩანდა და უახლეს ჩვენი წარსულიც რომ გავიხსენოთ არც იმისგან არ ვართ დაზღვეული რომ ხვალდაზე რაღაცა არ განმეორდება სამართლობა ზუსტად ეს არის რომ პასუხი მათ არ მოეთხოვება და სხვას მოეთხოვება პასუხი ეს სოციუმში ცხოვრობ. მართლა ნაციონალებად და არანაციონალებად კი არ მინდა ეხა მე ვინმე დავყო. ეს ჩვენი საერთო პრობლემაა, ეს ჩვენი საერთო თავსატკივარია და. როდესაც დაუსრულების სინდრომი არის, მაშინ გამოკითხაობაც არის და სამართლებაც არის. ამიტომ სანამ ეს უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირები თავად გვევლინებიან მსგავს მდგომარეობაში ან თავად გვევლინებიან ამ დანაშაულის დამფარავებად იმ ფსიქოაქტიური ნივთიერებების გაყიდვის საკითხში, იმ აფთიაქების დევნა ეს იქნება თვალის ახმევა ჩვენთვის, თუმცა აუცილებელი პირობაა ესეც და გეთანხმებით. დღესაც რომ გავიდეთ მე და თქვენ თამარ მეფის გამზირზე, ეხლა შევიძენთ სამწუთას დაუბრკოლებლად ზოგიერთ ფსიქოაქტიურ ნივთიერებას. და მართლა ეხლა ჩამოთვლა, სწორად ვეთანხმები ბატონ გურის, ზედმეტი ის რო არ გაუწიოთ ახლა კიდევ. არის უამრავი ნივთიერება, რომელიც შესულია ფსიქოაქტიურ ნივთიერებათა მეორე, მესამე, მეოთხე ჯგუფში და რომელიც
ამა თუ იმ ფორმით ხდება საფთიაქო ქსელში სხვადასხვა სახელებით, სხვადასხვა პრეკურსორები, სხვადასხვა ანალოგიების სახელწოდებებით და მე მათ კარგად იყენებენ სინთეზური რაღაცების დასამზადებლად და ხელოვნური რაღაცების დასამზადებლად. ამიტომ მე მაინც მგონია ბატონო გური, რომ თავი და თავი არის პოლიტიკურ ნებაში, ჩვენ შორის უნდა ვეძებოთ. ჩვენ შორის და პირველ რიგში მათ შორის, ვინც საჯარო სამსახურშია და ვისაც ქვეყნის ბედიღბალი აბარია. არაფრის დიდებით არ უნდა დაუშვათ ეს ადამიანები. გნებავს რომ იყო ნარკოტიკული თრობის ქვეშ, ეს შენი არჩევანია. ამ შემთხვევაში შენ ვერ ეღირსები საჯარო სამსახურს, შენ შეზღუდული იქნები რიგ სამოქალაქო უფლებებში. მე ხა არა ვარ იმის მომხრე რომ რაღაცა ვარდისფერი ლეპრაზორიუმი შეიქმნას და ეს ნარკომომხმარებლები იქ შევიყვანოთ არაფრის დიდებით. ჩვენ საზოგადოების წევრებს უნდა ვიზრუნოთ ზუსტად ისე როგორც საკუთარ შვილებზე ვზრუნავთ. და ისინი საზოგადოებრივი აზრით მე ვფიქრობ ჩამოყალიბებული იყო აი ამდენი წლების განმავლობაში მთავრობისაგან აი ამ კლიშეს მინიჭების ამ კატეგორია ხალხისთვის რომ ისინი არიან კრიმინალები და არა დაავადებულები და აი საზოგადოებრივი აზრი და ეს უკვე უარყოფა დახმარების ხელის გაწოდებაც უფრო მეტად შეიძლება განაპირობა ამ გახსოვთ ბატონო ნიკო თქვენ მე როდესაც ინიციატივით შევედი რომ თმისღერის ანალიზი მახსოვს ყოფილიყო ჩადებული როგორც მეთოდოლოგია საჯარო სამსახურის შესახებ კანონში პრეზიდენტი გამოეხმაურა მას პირველი კი ბატონო მომიწოდა რომ მისულიყავი მასთან რეზიდენციაში და იქ მან პირდაპირ სიტყვა პირობა დადო რომ ერთ კვირაში ყველა სამთავრობო პირადად ჩემი თმისღერით დავიწყოთო და ყველა თანამდებობის პირი რომელიც საჯარო სამსახურშია მაღალი თანამდებობის პირი და მათ შორის პარლამენტის წევრებს მოუწოდა რომ საკუთარი ნებით დაეწყოთ ანალიზის განხორციელება ვინაიდან ეს უთხოვარად დაადგენდა 2-3 წლის ნარკოტიკის მოხმარების ფაქტს და იმ შემთხვევაში თუ კი ადამიანი სისტემატიური მომხმარებელი იყო, რა თქმა უნდა, ქრომატოგრაფით ძალიან კარგად სწრაფად და მარტივად დადგინდებოდა მთელი სპექტრალური ანალიზი. რა ნარკოტიკებს მოიხმარდა ეს ადამიანი. პრეზიდენტმა დაარღვია თავისი პირობა, შესაბამისად ეს პირობა არ შეასრულა არც ერთმა პოლიტიკურმა თანამდებობის პირმა. და ეხლა ქედმაღლობით ნამდვილად არ მინდა გითხრათ, ბატონი გური დამეთანხმება, მოვედი ჩემი ჯამაგირიდან 76 ლარი და 50 თეთრი გადავიხადე, ეს არც ისე დიდი თანხაა პარლამენტის წევრის ხელფასისთვის და ჩავიტარე ჩემი ნებით და შემდგომ გავასაჯაროვე უკვე პრესისა და მედიის წინაშე. ეს ვალდებულება მაშინ ქონდა ყველას უკლებლივ. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტმა არ შეასრულა თავისი სიტყვა, განსაკუთრებით ოპოზიციის ნაწილი ამ შემთხვევაში იყო ვალდებული ეს მოქმედება განეხორციელებინა და საჯარო ინტერესი დაეკმაყოფილებინა. იმედია, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში ეს პრობლემები აღარ დადგება დღის წესრიგში. იყო ერთი მინდა გითხრათ ერთი ასეთი საკითხის შესახებ გარკვეული ხნის წინ თითქმის გარკვეული ხნის ზუსტად არ მახსოვს ხა მაგრამ თუ არ ვცდები ერთი წელი ალბათ 2011 წლიდან პრაქტიკულად ამოღებული იქნა ნარკოლოგიური ცნობაც კი საჯარო სამსახურის შესახებ კამაში, თუმცა 2013 წლის პირველი იანვრიდან ეს ისე უბრუნდება ძალას. მიუხედავად ამისა, ჩვენ ინიციატივით მე ვგულისხმობ სასამართლო ექსპერტის ეროვნული ბიურო, ჩვენ ინიციატივით პრაქტიკულად ვესტუმრეთ ყველა სახელმწიფო დაწესებულებას, დაწყებული სამინისტროებიდან დამთავრებული ადგილობრივი თვითმმართველობით დამთავრებული ყველას აუხსენით ჩვენ ამ კანონში შეტანილი ცვლილების კიდევ ერთი კუთხე, სადაც ნათლად იყო მითითებული, რომ ქვემდებარე აქტით სამსახურის უფროს უფლება რჩებოდა მოეთხოვა ეს შემოწმება და ცნობა. მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე 1000 მაკაცმა ეს გაიზიარა, ანუ გულისხმობ რამოდენიმე სახელმწიფო ორგანიზაცია ეს გაიზიარა და ამის გარკვეული წინააღმდეგობებიც იყო, რა თქმა უნდა. გისმენთ? გაიციშა. გისმენთ ბატონო გური დიდი ბოდიშით? და ხანუ არ მხოლოდ სახელმწიფო დაწესებულებში, არამედ ეს სფერო, ეს კონკრეტულად ეს შემთხვევები აინტერესებს კერძო სტრუქტურებსაც, კერძო ორგანიზაციებსაც, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ბუნებრივიც ესეც უნდა იყოს და მათგან მოსალოდნელი იყო ეს ხალხი, ეს ადამიანები ამას არ იყენებენ რაღაც განსაკუთრებულ იარაღად. მაგრამ მე ვეთანხმები ბატონ დიმიტრის, როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს თვითონ კანონმდებლობაში კანონის მიმღებ ადამიანებთან და ზოგადად იმ ხალხთან, ვინც უნდა სჯიან, ან არ სჯიან, ან იძიებენ, ან არ იძიებენ, ან რა ხდება, მაგალითები უნდა იყოს ეს ხალხი. ბატონო დიმიტრი, მე თქვენთან ერთი კითხვის მინდა დავეთანხმო, აუცილებელი და მთავარი უმთავრესი პირობა არის, რომ ხელმისაწვდომობა იქნეს აღკვეთილი. აი ეს მარტივი ხელმისაწვდომობა
ამ ანტიდეპრესანტების მიმართ იქნება თუ სხვადასხვა ფსიქოთერაპიული ნივთიერებების შემცველ პრეპარატებთან არის პირდაპირ დამღუპველი. მართალი ბრძანდებით. ბატონო დიმიტრი, ერთი კითხვა მინდა დაგესვათ კიდე რაც შეეხება პენიტენციარულ სისტემაში. თუ იცით, რამდენად მიდის, როდესაც აკავებენ მალკო დამოკიდებულ ადამიანს. რა ღონისძიებები ტარდება, ან რა დახმარებითი მექანიზმები არის მასთან დაკავშირებით, როცა შეყავთ სასჯელის მოსახდელად. ნარკომოხმარებისთვის ციხეში მოხვედრილი ადამიანის მიმართ გამოყენებულ, ასე ვთქვათ, მექანიზმებს მე ვეძახი დათრგუნვის თერაპია, სამწუხაროა. სამწუხაროა, ეს არის სრულიად არაადამიანური, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს პენიტენციურ სისტემაში მოხვედრილი ციხეში ნარკომომხმარებელი, რომელსაც ეგრეთ წოდებული ლომკების გადატანა უხდება მშრალად. და რეალურად მისი სიცოცხლე რეალურად არის, ძაბზე კიდია, ასე ვთქვათ. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პროგრამები ხორციელდება, ეს 12 საფეხურის პროგრამაც ემპათიას მიერ განხორციელებული პროგრამა, ამის შესახებ მსმენია. პირადად მინახავს კიდეც ჩანაცვლების პროგრამის განხორციელება, ვთქვათ, უშუალოდ დინამიკაში. მინახავს სპეციალური სარეაბილიტაციო კუთხეებიც, ოთახებიც, საკნები გამოყოფილი. ესე იგი არის ეს კი, ნამდვილად მინახავს, იგივე, ვთქვათ, გეგუთის დაწესებულებაშიც ადრე, როდესაც გაიხსნა ეს დაწესებულება, მე იქ დამათვალიერებინეს, მაგრამ რამდენად ყოფნის ეს იმ კონტინგენტს, რომელიც იქ ხდება, რამდენად ეს არის იმ მასშტაბებზე გაწერილი და გათვლილი, რა პრობლემის წინაშე ჩვენ ვდგევართ. აი, ამასთან დაკავშირებით მე მაქვს ინფორმაცია, რომ ეს სრულიად არასაკმარისია ამ პრობლემის მოსახსნელად, მაგრამ კარგია, რომ პრეცედენტულად მაინც ეს არსებობს ჩვენთან და გლდანის დაწესებულებაში ზუსტად ვიცი, რომ ეს ჩანაცვლების პროგრამა მოქმედებდა, დიახ და მოქმედებს დღესაც. ეს ძალზედ ჰუმანური და ძალზედ მნიშვნელოვანია, ხა ჩვენ ვისაც არ გამოგვიცდია რა არის ეგრეთ წოდებული ლომკა, რა თქმა უნდა, ჩემთვის პირადად ცოტა არ იყოს ადვილი ამაზე საუბარი, მაგრამ უშუალოდ ექიმებისთვის, რომლებიც მკურნალობენ, უშუალოდ პაციენტებისთვის, რომლებსაც განცდა აქვთ გადატანილი, რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი კატასტროფა. და 260 მუხლის მეორე ნაწილთან დაკავშირებით ერთი სიტყვით ვიტყვი, რომ აუცილებლად განხორციელდება შეღავათები, როგორც პირველი, ისე მეორე, ისე მესამე ნაწილების მიმართ. ამასთან დაკავშირებით გარკვეული დაპირებები არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ სამივე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაული განეკუთვნება განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებს. შეღავათებთან დაკავშირებით პირველივე მოსმენის დასრულებისთანავე ჩვენ გვეწოდინება ზუსტი, ასე ვთქვათ, საბოლოო შედეგი. დიდი მადლობა. მე დასკვნა შეგვიძლია რაღაც გავაკეთოთ ესეთი, რომ დღესდღეობით იქიდან გამომდინარე თუ რა სიტუაციაცაა საქართველოში ამ პრობლემასთან დაკავშირებით ხვდებით და მივედით იმ დასკვნამდე, რომ კანონმდებლობა არის შესაძლებელი, უფრო ლიბერალიზაცია არის საჭირო დაავადებულების მიმართ, რაც შეეხება განსამკაცრებელია ის კანონები, რომელიც გასაღებას და თავისუფალ გაყიდვას ხელს უწყობს. ნიკო, მანდ არ არის შესაძლებელი არაფერი. აქ არის დასაცავი. დასაცავი, ხო? შეცვლილი არის გამზადებელია დასაცავი. ალბათ უფრო გასამკაცრებელია, როგორც უყურებთ ჩვენ ეს სიმკაცრე. შესრულება არის დასაცავი. შესრულება დასაცავი და იმედი მაქვს, რომ ახალი მთავრობა რაღაც გარკვეულ ცვლილებებს მოახდენს, რომელიც დადებითად აისახება ჩვენს მომავალზე, ჩვენს ქვეყანაზე და იმ ახალგაზრდებზე. მე როგორც ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე და ჩემ თავზე გამოცდილი მაქვს ეს დაავადება, ამ დაავადების 12 წლიანი მსხვერპლი ვიყავი, დღესდღეობით 12 წელიწადია მე უკვე თავისუფალი ვარ ამ სენისგან, გური კარგად იცი შენ, რას ვსაქმიანობ და ვცდილობ, რომ აი ამ გადაცემის მეშვეობით რაღაცა გარკვეული ინფორმაცია გავიტანოთ, გარკვეულ ადამიანებს რაღაცა გარკვეული კონსულტაცია მივცეთ, დავეხმაროთ და მე მოხარული ვიქნები თუ ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი მხარდაჭერები ყველანაირად გვერდში დაგვიდგებიან და საერთო საქმეს გავაკეთებთ, რომ ჩვენ ქვეყანაში აი ეს პრობლემა ისე თუ ესე რაღაცნაირად მოხსნათ და შევამსუბუქოთ ამ ხალხის ყოფა, რომელიც ამ დაავადების ქვეშ იმყოფებიან. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე, ყოფილი პარლამენტის წევრი, უფლებადამცველი და იურისტი და ბატონი გუნი მენაბდიშვილი, სახელმწიფო ექსპერტიზის ნარკომანიასთან დაკავშირებით სამმართველოს უფროსი. მე კი გახლავართ ნიკო ბელიაშვილი. ჩვენ ვიყავით მედია კავშირ ობიექტივის პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა, რომ დაგვისმენთ დრო და ჩვენ გვიყურებდით, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი კითხვები, ძალიან ბევრი საკითხები არის დაგროვილი თქვენში, რომელიც გაინტერესებთ და მომავალ გადაცემაში ჩვენ შევეცდებით, რაც შეეხება უკვე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, კურნალობასთან დაკავშირებით, აი ეს თემები განვიხილოთ და მოგწერეთ Facebook-ის გვერდზე, მედია კავშირის Facebook-ის გვერდზე თქვენი კითხვები და ჩვენ გავცემთ ამ ყველაფერს პასუხს. დიდი მადლობა და კარგ გაბრძანებოდეთ.